დანებული იმით, რომ საქართველოს საერთოდ არ არსებობს. ამიტომ ეს ფურცელი მე მგონი უნდა დავხუროთ, ეს უკვე მოცემულობა გავიგეთ და მნიშვნელობა არ აქვს. მე და თქვენ ახლა რომ ამ ენაზე მეტყოლებთ, რომელზეც მეტყოლებთ, ეს უკვე საკმარისი საფუძველია. პირველი შემთხვევა არის, როდესაც ასეთი მასშტაბური წრთნებია. ამდენი ამერიკელი სამხედრო იმყოფება ქართულ მიწაზე და ჩვენ ჯარისკაცებთან ერთად ივარჯიშებს ამ ორი კვირის განმავლობაში. ეს ტექნიკაც შესაძლებლობას მისცემს ქართულ ჯარისკაცებს, რომ უფრო მეტად უფრო ახლოს და უფრო ინტენსიურ რეჟიმში ივარჯიშონ. რამდენიმე მიზეზით არის ძალიან პრინციპულად მნიშვნელოვანი ჩვენთვის ეს წრთნები. პირველ რიგში ის, რომ ის ადასტურებს კიდევ ერთხელ ხაზს უსვავს იმას, რომ ჩვენ არა მხოლოდ უბრალოდ პარტნიორი ყავს, არამედ უზარმაზარი გულშემატკივარი და მეგობარი ყავს.